წელდება ჩვენი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს პირველი პირების ჩაწერას. ამჯერად ჩვენი რესპონდენტი გახლავთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე. ხალბატონო თამარ, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისათვის. პირველ რიგში ტრადიციულად ასე ვიწყებთ ხოლმე მსგავსი ტიპის ინტერვიუებს. შეგიძლიათ თქვათ, რა გაკეთდა თქვენი მინისტრობის პერიოდში, როგორც განათლების კუთხით, ასევე მეცნიერების განვითარების თვალსაზრისითაც? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ისე ჩამოვაყალიბოთ, მართლაც ისე უნდა ჩამოვაყალიბოთ, რომ დავინახოთ რა არის შედეგიანი და აი ეს მთელი მცდელობები, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში ასე ვთქვათ მიმდინარეობდა იმისათვის, რომ გამოსწორებულიყო არსებული ვითარება, რამდენად გავედით იმ შედეგზე. რა თქმა უნდა, როდესაც განათლებაზე ვლაპარაკობთ, მართლაც რთულია ილაპარაკო შედეგზე 1-2 წელიწადში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ილაპარაკო, რა გააკეთე იმისათვის, რომ იგივე 5 წელიწადში, 6 წელიწადში ან კიდევ უფრო გრძელვადაში რას ველოდებით და რას მივიღებთ. ამიტომ მიდგომა იყო დაახლოებით აი ასეთი, როდესაც დავიწყეთ ვთქვათ მუშაობა. პირველი რაც გავაკეთეთ და რაც არასოდეს არ იყო გაკეთებული, საჭირო იყო აუცილებლად სისტემის შეფასება და სრული დიაგნოსტიკა. დღეს ისეთი ვითარებაა, რომ ყველა მიცის განათლება, ყველა არის განათლების ექსპერტი, მაგრამ მიუხედავად ამისა აუცილებელია სიღრმეებში ჩასვლა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი კვლევა არსებობდა. კვლევა არსებობდა ისეთი, რომელიც არის გამოსადეკი, ისეთი, რომელიც არის გამოუსადეკარი მაგალითად. ამიტომ საჭირო იყო, რომ კიდევ უფრო სიღრმეებში ჩავსულიყავით და ამისათვის ჩემთხოვეთ სოფლიო ბანკს დახმარება მათი ექსპერტების მეშვეობით და ქართველი ექსპერტების მეშვეობით და ორგანიზაციები, რომელიც განათლების კუთხით მუშაობენ, დაახლოებით 12 არასამთავრობო ორგანიზაცია იყო კიდევ ჩართული, მოახდინეთ სისტემის დიაგნოსტიკა, საიდანაც გამოიკვეთა როგორც ასეთი მსხვილი პრობლემები, ასევე წვრილი და დეტალური ასე ვთქვათ პრობლემები, რომელიც მე ვფიქრობ, რომ მათი გადაჭრაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ რომ ნებისმიერი პატარა გადადგმული ნაბიჯიც კი ან პოზიტიურ, ან ნეგატიურ, საკმაოდ სერიოზულ შედეგს იძლევა ხოლმე. რა თქმა უნდა, გამოიკვეთა პირველ რიგში ზოგადად ქვეყნის მასშტაბით განათლებისადმი ხელმისაწვდომობის პრობლემა. ახლა ხელმისაწვდომობის პრობლემაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ეს პრობლემა გააჩნია ძალიან ბევრ ქვეყანას, მათ შორის წარმატებულ და განვითარებულ ქვეყნებს. შესაბამისად, ჩვენთან კიდევ უფრო მწვავედით გა ეს პრობლემა. მაგალითად, სასკოლო დონეზე თუ შევხედავთ ამას, ეს იყო რეალურად ძალიან კრიტიკული. სკოლაში, რაც შევამოწმეთ, დასწრების მაჩვენებელი, რესურსებთან წვდომის მაჩვენებელი, გეოგრაფიული წვდომის მაჩვენებლები იყო ძალიან დაბალი. სამაგიეროდ დანახარჯები, ოჯახის დანახარჯები იყო საკმაოდ მაღალი ასეთ პირობებშიც კი, მაგალითად ზოგად განათლებაზე. ხელშემშლელი ფაქტორები რა იყო ძირითადად? თქო, სკოლების არარსებობა, გეოგრაფიული ერთი იყო, სკოლების, ჯერ ერთიც შეიძლება სკოლა არსებობდეს, მაგრამ ისეთ მდგომარეობაში იყო სკოლა, რომ იქ არც არის რეკომენდირებული, რომ მოსწავლე და მასწავლებელი იყოს და მუშაობდეს. ასევე წინა წლებში განხორციელდა სკოლების ოპტიმიზაცია და შესაბამისად ის ინფრასტრუქტურა, რომელიც არსებობდა და იმის გამო, რომ საერთოდ მე ყურადღებაც აღარ ექცეოდა, ისიც კი გამოვიდა მწყობრიდან. ანუ მივიღეთ ერთი, რომ შემცირებული სკოლების რაოდენობა, მაგრამ ამ სკოლებს შორის მანძილი და საცხოვრებელ ადგილებს შორის მანძილი იმხელა იყო, რომ დაახლოებით 5-დან 12 კილომეტრამდე უწევდა მოსწავლეს მაგალითად გავლა. შესაბამისად, განსაკუთრებით ზამთრის სეზონზე მეორე სემესტრში დასწრების მაჩვენებელი იყო რეგიონებში 60%-ზე დაბალი. მე გეუბნებით ოპტიმალურ მაჩვენებელს, თორე იყო სკოლები და რეგიონები, სადაც 30-35%-ით იყო დასწრება. მაღალმთიან რეგიონებზე ალბათ. მაღალმთიანი რეგიონები, სოფლები, რა თქმა უნდა, სადაც, ნუ, მუნიციპალური ტრანსპორტი, ასე ვთქვათ, ჭირს. აქედან გამომდინარე, ერთი იყო ეს პრობლემა, რომელიც უნდა მოგვაგვარებინა, მაგრამ ნახოთ მოსწავლე, რომელიც დადიოდა სკოლაში, იმას რამდენად ქონდა წვდომა რესურსებთან და სხვადასხვა სერვისებთან სკოლაში, რომელიც იმ დროისათვის იგივე არ არსებობდა, როგორც იყო ექიმის სერვისი, როგორც იყო ფსიქოლოგის მომსახურება, როგორც იყო სპეციალური მასწავლებელი იმისათვის, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის შესაბამისი მომსახურება გაეწია. რეალურად ეს ადამიანები და მოსწავლეები სკოლაში ვერ დადიოდნენ. წიგნები, რაც თავარია ძირითადი რესურსი, სადაც მართლაც ძალიან სავალალო მდგომარეობა იყო, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ მოსწავლეთა 55%-ზე მეც არ ქონდა ლიტერატურა, რომელიც არის წიგნის სახით, ხოლო ამ 55%-დან გარკვეულ ნაწილს კიდევ ქონდა ლიტერატურა, რომელიც იყო არა ორიგინალი, არამედ ქსერუასლი გადაღებული. შესაბამისად,
სხვა სხვა ყველაფერს თავი დავანებოთ, ეს ორი პრობლემა რესურსების და ფიზიკური წვდომის მართლა სერიოზულ პრობლემებს უქმნიდა საგანმანათლებლო პროცესს. დღეს გვაქვს 97% დასწრება, მინიმუმ, რაც გვიფიქსირდება მონიტორინგით. ანუ წვდომის პრობლემა თითქმის არ აქვს. და გვაქვს ასევე რესურსებთან წვდომა, იმ ძირითად სასწავლო რესურსებთან წვდომა 100%-იანი ყველა სკოლის შემთხვევაში და აი ისეთ სერვისები, როგორიც არის ეს ფსიქოლოგის მომსახურება, სპეციალური პედაგოგი, იქ მერე დაინერგა კიდევ კარიერო პროფორიენტაცია, დაინერგა ასევე მეწარმეობის კურსი და სხვადასხვა ეს სერვისები, რომელიც ყველა ნორმალურ ქვეყანაში სკოლის ბაზაზე განვითარებულია და წარმოადგენს სასწავლო პროცესის განუყოფელ ნაწილს. ეს ყველაფერი თანდათანობით აღსდგა სკოლაში. ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო ინფრასტრუქტურა და ეხლაც ძალიან პრობლემატური არის ეს საკითხი. თუმცა შედარება არ არის ტიპიურია სკოლები თითქოს. კი, 1600 სკოლა არის, სადაც ნაწილობრივი რეაბილიტაცია, როგორიც არის კარფანჯარა, სახურავი, გათბობის სისტემები, ანუ ეს ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, რეაბილიტაცია, რომელიც საჭირო არის იმისთვის, რომ საგანმანათლებლო პროცესი არ დაირღვეს, ანუ წყალი არ ჩადიოდეს, ქარი არ ქროდეს, სითბო იყოს, სისუფთავე იყოს სკოლაში. ასეთ სახის სამუშაოები 1600-ზე მეტ სკოლაში განხორციელდა. ახალი სკოლების მშენებლობაც მიმდინარეობს. ჩაერთო ის სხვადასხვა პროგრამები, რომელიც დონორის დაფინანსებით ამ კუთხით იყო, ასე ვთქვათ, ამ ინფრასტრუქტურაზე იყო მიმართული, მათ შორის ეს 1000 წლების გამოწვევის კორპორაცია, რომელიც რეგიონის მასშტაბით საბოლოო ჯამში 100 სკოლას სრულ რეაბილიტაციას გაუკეთებს და ეს არის მართლაც ის რაიონები, სადაც ყველაზე მაღალი იგივე სიღარიბის დონე და ზუსტად იმიტომ, რომ თანაბარი პირობებში ჩავაყენოთ ასე თუ ისე მოსწავლეები, ამიტომ მივმართეთ იქეთ. არის სრული რეაბილიტირებული, სრულად რეაბილიტირებული სკოლები ჩვენს მიმართ. მე შემიძლია გითხრათ, რომ სკოლების ინფრასტრუქტურული პრობლემების 70% დღეისათვის არის გადაჭრილი. ამიტომ აქაც გვაქვს სერიოზული წინსვლა, თუმცა პრობლემები ჯერ კიდევ გვაქვს. წვდომის პრობლემაზე საუბრობდით, ჩვენ სხვადასხვა ტელევიზიების სიუჟეტებში ხშირად ვაწყდებით დღესაც კი რომელიღაც მაღალმთიან სოფელს, სადაც ვთქვათ, მოსწავლეებს არ აქვს საშუალება იმისა, რომ სკოლაში იარონ, არ არის რეაბილიტირებული სკოლა, ან უბრალოდ არ არის ხელმისაწვდომი მათთვის. 97% დასწრების მაჩვენებელი, რაც მიღწევა და გილოცავს, თუმცა მაინც რჩება, ვთქვათ, ხო, 3%. ძირითადად რომელ რეგიონებს ჭირდება კიდევ უფრო დიდი ყურადღების დათმობა განათლების სამინისტროს მხრიდან იმისთვის, რომ მართლა გარემო და იყოს ხელმისაწვდომი? აბსოლუტურად, ეს არის უკვე პრობლემა იმ მაღალმთიანი სოფლებისა, სადაც ერთი რომ ინფრასტრუქტურა თავის დროზე განადგურებული იყო და მუნიციპალური ტრანსპორტი არ მუშაობს, მაგრამ აქაც მივაკვლიეთ ჩვენ ნაწილობრივ პრობლემის გადაჭრის გზებს, როგორიც არის ალტერნატიული შენობების იგივე ქირაობა და რაღაცა პერიოდი საგანმანათლებლო პროცესისა წლის განმავლობაში ალტერნატიულ შენობებში ხორციელდება სასწავლო პროცესი ისე, რომ მთლიანი სასწავლო წელი და ის პროცესი არ ირღვევა და აღარ ვარდება. შემდეგ უკვე როდესაც ეს დითოლობა გადაივლის და გზა გაიხსნება და ტრანსპორტ შეუძლია უკვე რომ გადაიყვანოს მოსწავლე უახლოეს სკოლამდე, ეს პროცესი ისევ აღდგება. ანუ ჩავარდნა და წყვეტა წლის განმავლობაში და სემესტრის განმავლობაში, როგორც ასეთი აღარ გვიფიქსირდება. თუმცა აი ასეთი ინტერვენციები მაინც ჯერჯერობით საჭიროებს, რომ ყველგან არ არის გამართული ინფრასტრუქტურა. თუმცა ყველგან, თუნდაც ეს ალტერნატიული ფართების გამოყოფით, შეუძლიათ მოსწავლეებს, რომ სასწავლო პროცესის განმავლობაში გარკვეულ ცოდნას დაეუფლონ. წიგნები ვახსენეთ, იყო საუბარი გასულ სასწავლო წელს, მიმდინარე სასწავლო წელს უპირველესად, რომ სახელმძღვანელობის რეულების დარიგება არ მოხდა დროულად პირველ კლასელებისათვის და იყო გარკვეული ხარვეზი. ამასთან დაკავშირებით თუ აქვს სამინისტროს გარკვეული ინფორმაცია, რომელიმე კლასის რეულებზე ვერ გეტყვით? ზოგადად პრობლემა დარიგების იყო, ისიც დაკავშირებული იყო დისტრიბუტორთან, რომელიც ტენდერის ფარგლებში იყო გამარჯვებული და ასე ვთქვათ ევალებოდა ამ დისტრიბუციის გაკეთება. თუმცა ეს დისტრიბუტორი სამწუხაროდ ბოლოს დაჯარიმდა და ასე ვთქვათ გადმოვიბარეთ ეს და მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში დავარიგეთ ეს რეულები, თუმცა დაგვიანებები აღინიშნებოდა, მაგრამ არა ისეთი, რომ ვერ დავწეოდით იგივე სასწავლო პროცესს ან რაიმე განსაკუთრებული ზიანი მიდგომოდა ამ საგანმანათლებლო პროცესს. და მომავალი სასწავლო წლისათვის ახალი ტენდერი იგეგმება თუ რა ფორმატით ხდება ეს? აუცილებლად ახლა მიმდინარეობს წიგნების შეფასება. პირველი ეტაპი დასრულდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამი ეტაპი, როგორც წესი, ვახორციელებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება რაოდენობა სახელმძღვანელოებისა, რომელიც უნდა დაუბეჭდოთ, მიახლოებული იყოს რეალურ საჭიროებასთან.
იმიტომ რომ ცვეთა სხვადასხვანაირად განიცდის, რვეული სხვანაირად, წიგნი სხვანაირად, იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ ყველა ახალი წიგნი არ არის და ზოგიერთი არის შარშანდელი გამოყენებული, ცვეთა არის აბსოლუტურად განსხვავებული. ამიტომ წლის განმავლობაში რამდენიმე ეტაპად ჩვენ ვაკეთებთ მონიტორინგს თუ რა მდგომარეობაშია წიგნი, რომ რაც შეიძლება უკვე ახლოს სწავლის დასრულებასთან ქონდეს ოპტიმალური ინფორმაცია, რომ არ მოხდეს იგივე რესურსების გადახარჯვა, ამ პირიქით დეფიციტი არ შეიქმნას. ამიტომ ჩვენ როგორც შარშან, ალბათ უფრო შემჭიდროებულ ვადებში შესაძლებელია არა სრული ტენდერი, როგორც 21 დღიანი, 21 დღიანი ტენდერი რეალურად ნიშნავს თვენახევარს იმისათვის, რომ შეკვეთა გააფორმო. ამიტომ შესაძლებელია შეზღუდული დღეების რაოდენობა განსაზღვროთ სატენდეროდ, მაგრამ გვირჩევნია ნამდვილად, რომ ტენდერი ჩატარდეს იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, ის კითხვის ნიშნები, რომელიც ისმევა ხოლმე, შევზღუდოთ და მინიმუმამდე დავიყვანოთ. ეთნიკური უმცირესობა ვახსენეთ რამდენჯერმე ინტერვიუს მსვლელობისას, თუმცა ეთნიკური უმცირესობებში დღემდე რჩება ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ქართული ენის მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანები საქართველოში იბადებიან და იზრდებიან, არა მარტო თავად ისინი, არამედ მათი წინაპრებით, რამდენიმე თაობა, ყოველ შემთხვევაში 2-3 თაობა, ისინი მაინც ვერ ახერხებენ სახელმწიფო ენაზე საუბარს. განათლების სამინისტროს ბუნებრივი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება უნდა იყოს სწორედაც, რომ აღნიშნული საკითხი, სახელმწიფო ენა, რას აკეთებთ ამისთვის, ან რა შედეგებს მიაღწიეთ? რამდენიმე მიმართულება არის განსაზღვრული ამისათვის. ერთი არის უშუალოდ საგაკვეთილო პროცესთან დაკავშირებული და მასწავლებლის დეფიციტთან დაკავშირებული, იქ სადაც ქართულის მასწავლებლების დეფიციტია, ფუნქციონირებს სპეციალური პროგრამა, რის ფარგლებშიც დედაქალაქიდან ან ახლომახლო რაიონებიდან მივლინებული არის მასწავლებელი, რომელიც მუშაობს ამ სკოლებთან და მუშაობს მასწავლებლებთანაც და მუშაობს მოსწავლესთანაც. ეს არის ძალიან კარგი პროგრამა, თუმცა ეს არ არის პრობლემის დაძლევის ერთადერთი გზა, ამას ჭირდება სხვა სახის, ასე ვთქვათ, მიდგომა, რომ სისტემურად მოხდეს ამ პრობლემის მოგვარება, რაც ნიშნავს, რომ გადაიხედა თვითონ ეთნიკური უმცირესობების განათლების პოლიტიკა. ახალი დოკუმენტი არის შემდგარი, ის მიხედვითაც უნდა განხორციელდეს უკვე სახელმძღვანელოების განვითარებაც და ასევე სერიოზული კომპონენტი არის შეტანილი მასწავლებლის პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემაში, რომელიც გულისხმობს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი მასწავლებლების მომზადებას, როგორც მისი უშუალო მიმართულებით, რასაც ასწავლის, არამედ ასევე ქართული ენის კომპონენტიც. ამიტომ ამ კომპლექსური მიდგომით სიტუაცია უნდა, ასე ვთქვათ, გამოსწორდეს. ეხლა კიდევ რა მუშაობს და ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად და ეფექტურად მუშაობს? ქუთაისში გვაქვს ჟვანიას სკოლა, რომელიც მუშაობს მუნიციპალიტეტებთან, ზოგადად უფრო სწორედ კონკრეტულად ეთნიკურ უმცირესობებთან ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში, რომ მათ შეასწავლონ ქართული ენა, სახელმწიფო ენა და გადახმარება გაუწიონ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტში დასაქმებულ ადამიანებს იმ მიმართულებების მიხედვით, თუ რა მიმართულებითაც მუშაობენ. ჩვენ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის დონეზე შეზღუდვა მოხსენით და ჟვანია სკოლას აქვს უფლება, რომ ყველა, ვისაც აქვს სურვილი, ისწავლოს ქართული ენა სახელმწიფოს დაფინანსებით, ეს დღეს შესაძლებელია. ამის გარდა გავხსენით რეგიონალური ცენტრები, 8 უკვე გახსნილია, წელს 3 უნდა დავამატოთ კიდე, რომელიც უშუალოდ გაიხსნა იმ რეგიონებში, სადაც ქართული ენის დეფიციტი და პრობლემები ფიგურირებს. იქაც დაიწყო ძალიან ინტენსიური გადამზადება, სხვადასხვა დონის ქართული შემსწავლელის კურსები დაიგეგმა და ერთი და იგივე ადამიანს საშუალება აქვს, რომ რამდენჯერმე და სხვადასხვა დონეზე შემოვიდეს და ისწავლოს ქართული. ბევრად სწრაფად წავიდა პროცესები აზერბაიჯანულ ენოვან მოსახლეობასთან, ვიდრე სომხურ ენოვან მოსახლეობასთან, თუმცა მე ვფიქრობ, რომ რადგანაც პრინციპმა გაამართლა და ეს ამუშავდა, ადრე თუ გვიან შედეგები დაიწყება. მათი მხრიდან არის დაინტერესება ეს, რომ სახელმწიფო ენა ისწავლონ? კი, არის დაინტერესება და ნამდვილად დაინახეს ამისი საჭიროება. და რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ უმაღლესი განათლების კომპონენტში გვაქვს ძალიან კარგი პროგრამა, რომელიც სხვა შორის დაიწყო 2011 წლიდან, თუ არ ვცდები, იმიტომ რომ წელს ვყანდათ ჩვენ პირველი ნაკადი, რომელიც მივიღეთ უნივერსიტეტიდან. ეს არის სპეციალური შეთავაზება ეთნიკური უმცირესობებისათვის, აზერბაიჯანულ ენოვანი, სომხურ ენოვანი, რომ მათ ერთი გამოცდის საფუძველზე ჩააბარონ უნივერსიტეტში, ეს არის უნარების გამოცდა, ხოლო შემდეგ
ერთი წელი სწავლობენ მხოლოდ ქართულს, 60 კრედიტი. Და ამის შემდეგ იწყება უკვე იმ მიმართულების შესწავლა, რომელსაც ისინი მოეწყვნენ, ასე ვთქვათ, და ჩააბარეს. Თქვენ რო ნახოთ ეს პირველი კოჰორტა, როგორი ახალგაზრდები მივიღეთ, მე ვფიქრობ, რომ მართლაც გაოცებული დარჩებით. ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებიც თავისუფლად მეტყველებენ ორივე ენაზე, და რომელიც რეალურად წარმოადგენენ იმ კონტინგენტს, რომლის გამოყენებასაც ძალიან ეფექტურად ვაპირებთ სკოლებშიც. Ანუ ეს ახალგაზრდები ერთი წელი სწავლობენ ქართულს და დარჩენილი ოთხი წელი სპეციალობას, კი ბატონო, სპეციალობას, და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ. Და კარგი არის ის, რომ თუ ეს 4 და 5 წელი იყო წყვეტა, სანამ პირველი კოჰორტა, ასე ვთქვათ, მივიღეთ, ეხლა სწავლების პროცესი პირველ წელსაც უფასოა მათთვის. 5-ვე წელი უფასოა. ა, უფინანსდებათ. რა თქმა უნდა, ამ ეს არის მომხიბულავი სწორედ იმაში, რომ ერთი რომ სახელმწიფო ენა ისწავლონ და შემდეგ უკვე რადგანაც სახელმწიფო ენა ისწავლეს, სწავლა ქართულ ენაზე გააგრძელონ უკვე ბაკალავრიატში, ასე ვთქვათ, ბოლომდე სახელმწიფოს დაფინანსებით. აქედან გამომდინარე გაჩნდა, მართლაც გაჩნდება ახალგაზრდები, რომლებიც რეგიონის განვითარებისთვის და ზოგადად სასკოლო ცხოვრების ხელშეწყობისთვის მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად შეიძლება გამოყენება. ჩვენ ხავდა ეს სტუდენტები უკვე ჩაყვანილი რეგიონებში, შევახვედრეთ სკოლის მასწავლებლებს, მოსწავლეებს, გვაქვს რამდენიმე პროექტი დაგეგმილი, რომელსაც განვახორციელებთ და ეს ნელ-ნელა გვინდა, რომ ისინი ინტეგრირდნენ სკოლაში. შემდგომ მათი ვალდებულებაა უკვე რომ დაბრუნდნენ საკუთარ რეგიონებში და თქვათ მომავალი თაობა აღსარდონ უკვე სახელმწიფო ენის სწავლაზე. ვალდებულება როგორც ასეთი არ გააჩნიათ და სახელმწიფო მათ ამ ვალდებულებას არ უწესებს, იმიტომ რომ ჩვეულებრივად საქართველოს მოქალაქეები არიან და როგორც ყოველას აქვს წვდომა დასაქმებაზე, ისევე აქვთ მათაც, მაგრამ მათი სურვილი არის ძალიან დიდი იმისა, რომ დაბრუნდნენ იქ, სადაც ისინი ცხოვრობენ და ჩაერთონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ძალიან აქტიური და კარგი ახალგაზრდები არიან. 2016 და 17 წლებში სასწავლო წლის დაწყებამდე რომელ ბავშვებსაც შეუსრულდათ 6 წელი, მხოლოდ ისინი შეძლებენ რეგისტრაციის გავლას და ამ პირველ კლასში სწავლის დაწყებას. ამასთან დაკავშირებითაც მახსოვს, რომ მშობლების, ყოველ შემთხვევაში პირველ კლასელი მშობლების, ბავშვების მშობლების გულისყვეტა იყო, რა დააშავა ჩემმა შვილმა, თუ თქვა 2017 წლის 17 სექტემბერს გახდა 6 წლის, ეს ორი დღე რატომ უნდა იყოს განსაზღვრული? ხომ არ აბერებთ რომ გადახედოთ თქვა და და ერთი დღე ყოველთვის იყო განსაზღვრული, ასე ვთქვათ, განსაზღვრული არ აქვს მნიშვნელობა, რომელი კანონდებლობით ხელმძღვანელობდით. როდესაც დასაშვები იყო იგივე გარდამავალი ეტაპისთვის წლის ბოლომდე, ანუ 31 დეკემბრამდე დაბადებული ბავშვების მიყვანა სკოლაში, იგივე პრობლემა იყო და უფრო მეტნი იყვნენ, ვინც 1 იანვარს იყო დაბადებული, მაგრამ ვერ მივიღეთ სკოლაში. იგივე მდგომარეობა იყო ზუსტად, როდესაც 5-წლიანი ბავშვები დაიშვებოდნენ სკოლაში, მაგრამ ეს 5 წელიც უსრულდებოდათ ერთ დღეში ან ორ დღეში და აბსოლუტურად ანალოგიური იყო პროცესი, უბრალოდ მაშინ ეს, ასე ვთქვათ, ასეთი საინტერესო არ იყო და ამაში ახლა ანარქიული იყო ვითარება მაშინაც და ახლაც. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ეფექტი, რომელიც ჰქონდა 6 წელიანი ბავშვის სკოლაში მიღებას, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა ის, რომ 1 და 2 დღე ჯერას ნიშნავს გამოთქმა, რომ წელი ეკარგება ბავშვს. ეს ხო რაღაც მე მგონი ჩვენი იმედა ტრადიციულია და მეტი არაფერი. სამაგეროდ კითხეთ მასწავლებელს, ამდენად უკეთესია შედეგები იმ ბავშვებისა, რომელიც ჩაშან მივიღეთ სკოლაში. შედარებით 5 წლი ნახევრის ან თუნდაც 5 წლის ბავშვებისა. ბევრად კარგი შედეგები გვაქვს, ბევრად ნაკლები არის გადაცდომები და დარღვევები, რასაც ფსიქოლოგები ადევნებენ თვალს და მონიტორინგს აკეთებენ. და ასევე ძალიან კარგი იყო და შედეგიანი იყო, მე მინდა მართლაც მიულოცო იმ ბავშვის მშობლებს, ვინც შვილები მიიყვანეს სასკოლო მზაობის პროგრამაზე. ძალიან კარგი პროგრამა აღმოჩნდა, ძალიან კმაყოფილები არიან როგორც მშობლები, ასევე მასწავლებლები და დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა ის 6 წლიანი ბავშვი, რომელიც წელს მოვა სკოლაში, იმაზე უკეთესად იქნება კიდე მომზადებული, ვიდრე ჩვენ ამ აკადემიური წლისთვის 6 წლიანები მივიღეთ. ამიტომ აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სკოლაში მოგვეყვანა უკეთ მომზადებული ბავშვი, რომელიც სათანადოდ ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად არის მომწიფებული ამისთვის. რომ ის სასწავლო შედეგები, რომელსაც მუდმივად ვაბრალებთ იგივე მასწავლებელს, რომ ის არის არაკომპეტენტური და ვერ ასწავლის ბავშვს კარგად, ეს არ არის მხოლოდ მასწავლებლის დანაშაული. და ეს არის კომპლექსური თემა, რომელსაც სხვადასხვა მხრიდან სჭირდება მიდგომა.
საგანი მე და საზოგადოება, რომელმაც ფაქტობრივად შოკში ჩააგდო ქართული საზოგადოება, ყოველ შემთხვევაში ორად გაყო საზოგადოების აზრი. ნაწილი ამბობდა, რომ ძალიან კარგი იქნება, თუ ამ საგანს ისწავლი და მომავალი თაობა, მათი შვილები ან ახლობლის შვილები, და უფრო მეტად გაიგებდნენ თუნდაც ტოლერანტობის მნიშვნელობას. ნაწილი ამბობდა, რომ ამ საგანში იქნებოდა სექსუალური თემების ინსცენირება ჩადებული, შესაბამისად ეს გამოიწვევდა გარყვნას ახალგაზრდა თაობის. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ ეს საკითხი, იმ ადამიანებმა გამოიყენეს ეს თემა აბსოლუტურად პოლიტიკური, თუ უკვე აღარ ვიცი რა დავარქვა როგორი აქტივობისთვის, იმიტომ რომ აბსოლუტურად მოფიქრო პარანორმალურია და შემიძლია თქვენც და გისვათ იგივე შეკითხვა, რომ როდესაც საუბრობ მესამე და მეოთხე კლასელ ბავშვზე და ამბობ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია არის საჭირო, რა შეიძლება ჯანსაღი ცხოვრების წესში რომ იგულისხმოთ და ივარაუდოთ? სექსი ბავშვებისთვის არა ყოველ შემთხვევაში. ამაშია საქმე და მართლაც შეიძლება ახლა გვეცინება, მაგრამ იმდენად არანორმალური იყო ეს ყველაფერი და არაადეკვატური იყო დამოკიდებულება, რომ ძალიან ბევრ ამაზე კიდევ დაგვაფიქრა. დაგვაფიქრა იმაზე, რომ ალბათ მართლა საჭიროა, რომ ბავშვებს ახალგაზრდობიდან და მართლაც ადრეული ასაკიდან ვასწავლოთ ყველა ის ღირებულებები და ყველა ის, ასე ვთქვათ, მივაწოდოთ ის სწორი და ნორმალური ინფორმაცია, რომელიც მას სჭირდება იმისთვის, რომ კარგად იაზროვნოს, ადვილად გახდეს საზოგადოების წევრი, ადვილად აითვისოს ის სასიცოცხლო უნარები, რომელიც არ არის ინტეგრირებული არცეთ საგანში, არც ქართულში, არც მათემატიკაში. გქონდა ესეც? ამდენი ხანია საგანი, ეს საავადაბლო საგანი არის. ჩვენ გქონდა ეს თემები გაშლილი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საგნებში. ანუ ჩვენ რაც გავაკეთეთ, ახლა განამოვიგონეთ რაიმე ახალი. ჩვენ შევცვალეთ სწავლების მეთოდოლოგია. ყველა ეს საკითხი, რომელიც მე და საზოგადოებაში არის დღეს თავმოყრილი, გაბნეული იყო სხვადასხვა მიმართულებებში, მაგალითად ენაში, ქართულ ენასა და ლიტერატურაში. ასევე იყო ფიზკულტურაში, სახვით ხელოვნებაში, ოპტიმიზაცია გაუკეთეთ ბუნების მეტყველებაში. და იმდენად დანაწევრებული იყო ეს საკითხები, რომ როდესაც ჩატარდა, უფრო სწორედ ანალიზი გაუკეთ და ეროვნულ სასწავლო გეგმის დანერგვის მონიტორინგის შედეგებს, ძალიან ნათლად გამოჩნდა, რომ ამ საკითხებზე მასწავლებელი არ ესაუბრებოდა საერთოდ ბავშვებს და მოსწავლეებს და მათ არ ქონდათ ისაბასიო ცოდნა. სამაგიეროდ ამის სწავლა არ ესაუბრებოდა თუ ვერ ესაუბრებოდა კვალიფიკაციის საკითხი? იცით რა საქმე, კვალიფიკაციის საკითხიც ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანია. ისაკეთებდა კონცენტრაციას იმ ძირითად საგანზე, რომელსაც ასწავლეთ. ქართულის მასწავლებელი ორიენტირებული იყო ესწავლა ქართული. ის ნაკლებს დროს, ან საერთოდ დროს არ უთმევდა იმ საგნებს, რომელიც პირდაპირ ქართულს ნახავდა. საბოლოო ვერსიაზე შეჯერებული ისაა. საბოლოო ვერსიაზე, რა თქმა უნდა, შეჯერებულები ვართ. მე ვფიქრობ, რომ დასაწყისისთვის და განსაკუთრებით იმისათვის, რომ გავითვალისწინოთ მასწავლებლის კომპეტენცია და ის, რომ მასწავლებელი ამ საგნის სწავლებისთვის გარკვეული გადამზადება, მასწავლებმა გადამზადება უნდა გაიაროს, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ესეთი შეწონილი და ნორმალური ვერსია მივიღეთ. და რომელი კლასიდან იწყება სწავლება? მესამე კლასიდან არის, კვირაში დაეთმობა 2 საათი, მესამე კლასშიც და მეოთხე კლასშიც. იმიტომ რომ მეხუთე კლასიდან იწყებოდა ჩემი საქართველო, რომელიც ამ ელემენტებს მოიცავდა და პირდაპირ ამ, ასე ვთქვათ, ბავშვებს, სკოლის მოსწავლეებს პირველი შეხება ამ საკითხებთან, ასე ვთქვათ, პირისპირ ქონდა მეხუთე კლასიდან. ახლა ამისათვის მოამზადებთ მესამე მეოთხე კლასში, აქ არის ძირითადად დატვირთული, ასე ვთქვათ, ჰიგიენის საკითხები, ანუ ის, რაც ამოვიდა სხვადასხვა კვლევებიდან, ავადობის მაჩვენებლები, ბავშვთა გარდაცვალების, ავარიების მაჩვენებლები, ანუ ყველაფერი ამას ჩაუტარდა ძალიან კომპლექსური ანალიზი. ანუ ბავშვებს ვასწავლით რას? ერთი, რომ ნამდვილად ვასწავლით, რომ პატივისცემა, რომელიც ასე თუ ისე შერყეულია ოჯახის წევრების, დედის, მამის, მისი შრომი, შრომის განაწილება როგორ შეიძლება, როგორ, ასე ვთქვათ, მოუაროთ სახლში, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურას, როგორ მოუაროთ გარემოს, რა წესები დავიცვათ, როდესაც ქუჩაში ვართ, როგორ დავიცვათ კატასტროფის დროს, როგორ ვიმოქმედოთ და ასე შემდეგ. ეს არის მართლაც, რასაც ყველა ეძახის, ეს life skills, ანუ სასიცოცხლო უნარები, რაც ჭირდება ახალგაზრდა ადამიანს ადრეულ ასაკში. ოჯახში უნდა ხდებოდეს ამის სწავლება. იცით რა არის? ყველა ოჯახი თანაბრად ვერ, ასე ვთქვათ, აღჭურავს ასეთი უნარებით, ასე ვთქვათ, შვილებს.
სხვა თუ არაფერი ძალიან მარტივი მიზეზის გამო დღეს ხშირ შემთხვევაში თუ არის ამის საშუალება დედაც და მამაც მუშაობს და იმდენ დროს მე მაგალითად ჩემ შვილებთან ვერანაირად დროს ვეღარ ვატარებ და აღარ მჩება იმისი რესურსი რომ ისეთ საკითხებზე ვესაუბრო რომელიც მიუხედავად იმისა რომ ძალიან აუცილებელია ვერ ვახერხებ ამიტომ იმისათვის რომ ყოველს კონდეს თანაბარი წოდომა ამ ინფორმაციაზე და მიიღოს ეს ინფორმაცია სწორედ ამისათვის გვინდა რომ გქონდეს ინტეგრირებული კურიკულუმში ეს საკითხი. თქვით რამდენი კითხოთ ხალხო ბატონო თამარ. ინტერნეტის მეშვეობით, სხვადასხვა მედია საშუალებების მეშვეობით ერთადერთ საინფორმაციო სააგენტოებზე მაქვს საუბარი, ვრცელდებოდა გარკვეული ფოტო ილუსტრაციები, სადაც იყო შიშველი ადამიანები გამოსახული და სწორედ აქედან ხდებოდა უკვე ასოცირება ამ საგანთან მიმართებაში. ეს იყო დეზინფორმაცია, შეგიძლიათ რომ დაადასტუროთ? აბსოლუტური დეზინფორმაცია, იქ გაკეთდა მითითება სახელმძღვანელოებზე, კომპასი და კომპასიტო, რომელსაც გითხრეს, რომ ეს არის ჩვენი სახელმძღვანელო, რომელთაც ვამზადებთ მასწავლებელს და ეს დასკვნა გამოიტანეს იქედან, რომ ერთ-ერთი ჩვენი ასე ვთქვათ, საჯარო სამართლის იურიდიული პირის საუბარი მაქვს გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე, რაღაც რეესტრში მითითებული იყო ეს სახელმძღვანელოები გარკვეული პერიოდი ეს ვთქვათ რესში ჩარჩა, მაგრამ ჯერასერთიც მასწავლებელი არის სრულწლოვანი ადამიანი და მას შეუძლია წაიკითხოს კომპასიც, კომპასიტოც და კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, ნაწარმოებები, ხო, რომელიც შეიძლება ბავშვისთვის არ იყოს რეკომენდირებული, მაგრამ რეალურად არსებობს მასწავლებლის ძალიან მკაცრად განსაზღვრული პროგრამები დამტკიცებული ტესტები არსებობს, რომლის მიხედვითაც მასწავლებელი გამოცდებს აბარებენ. არც ერთ ამ სავალდებულო რესურსის შექმნაში ასეთ ლიტერატურა არ მონაწილეობდა. ის პლაკატები, რომელიც გამოიტანეს, საერთოდ ვერ იქნებოდა გათვალისწინებული ვერსად, იმიტომ რომ ჯერ ამ ახალი სასწავლო გეგმის მიხედვით ლიტერატურა არ განვითარებდა. ჯერჯერობით გვაქვს სტანდარტი და პროგრამა, რომ გამოცხადდება, გრიფირება და რომ შემოვა სახელმძღვანელო და შევაფასებთ, იქ გამოჩნდება მერე რის სწავლას ვაპირებთ, ანუ შინაარსი როგორ არის სტრუქტურირებული და რა საკითხებზე, ასე რა საკითხები და როგორ იქნება გაშლილი ამა თუ იმ სახელმძღვანელოში. ამიტომ კიდევ ერთხელ ვინ გამოიყენა, რისთვის გამოიყენა ეს ინფორმაცია, რაში სჭირდებოდა, ნუ რაში სჭირდებოდა, გავიგეთ რაში სჭირდებოდა, მაგრამ კარგია რომ ამისი კომუნიკაცია მოხდა და მიუხედავად იმისა რომ არ იყოს სასიამოვნო ამ თემებზე საუბარი, მოგვიწია, მაგრამ თუ საჭირო იქნება გავაგრძელებთ. ან ორ მხრივ ცეცხლში აღმოჩნდით ბრძოლის ველზე, ამიტომ რომ ნაწილი საზოგადოების გაკრიტიკებდათ საკმაოდ მწვავედ საპატრიარქოსთან ურთიერთობისათვის და ეს კიდევ ცალკე ხაზი იყო. ნაწილი პირიქით ამბობდა რომ რაც უფრო მეტი კონსულტაცია იქნებოდა საპატრიარქოსთან, მით უფრო დახვეწილი იქნებოდა და სათანადო იქნებოდა ეს სიგნალი ბავშვებისთვის. მე არ ვფიქრობ, რომ ვინმესთან კომუნიკაცია არის საშიში. და ზოგადად მაგ პრინციპით არ მუშაობთ. იმიტომ რომ კომუნიკაცია გვაქვს ძალიან ბევრ ორგანიზაციასთან, კომუნიკაცია გვაქვს ძალიან ბევრ ადამიანთან, ექსპერტთან. და კიდევ ერთხელ საპატრიარქო არის ინსტიტუცია, რომელსაც გააჩნია თავისი სკოლები, რომელსაც გააჩნია თავისი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები, პროფესიული სასწავლებლები. როგორ ფიქრობს ვინმე, ეს შეიძლება სისტემიდან იყოს ამოვარდნილი და ჩვენ არ გქონდეს ამ ინსტიტუციასთან კომუნიკაცია? ან როდესაც სახელმწიფოს აქვს გაფორმებული ხელშეკრულება 2004 წელს თუ არ ვცდები, საპატრიარქოსთან ოფიციალურად და ვალდებულება აქვს აღებული, თუ შეეხება რელიგიის საკითხებს, მაშინ კონსულტაცია უნდა გქონდეს საპატრიარქოსთან. მე მგონი რომ აბსოლუტურად ადეკვატური იყო მათი ჩართულობაც და ადეკვატური იყო ყველა იმ მხარის ჩართულობა, რომელიც იყო ჩართული. რაც მეტი მხარე იქნებოდა ჩართული, მეტი ასე ვთქვათ დეტალები გამოიკვეთებოდა, რაც თავისთავად საშუალებას გაძლევს, რომ ის პირველად იმასავა, რომელსაც შეიმუშავებ, უკეთესად იყოს გადამუშავებული. რა არის ამაში შეში? ყოველ შემთხვევაში თქვენ როგორც მინისტრი, მე და საზოგადოება ამ საგნის საბოლოო ვერსიით კმაყოფილი ხართ. შეჯერებული ვერსიით. მე ვფიქრობ, რომ ის, რაც გვაქვს, სტანდარტი და პროგრამა საკმაოდ კარგად გამოიყურება, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ამ სტანდარტის მიხედვით როგორი ლიტერატურა შემუშავდება. ეს ცალკე შეფასებისაგანია და როდესაც გვექნება ეს ლიტერატურა, ვერ უნდა ვისაუბროთ დანარჩენ თემებზე. მომდევნო ინტერვიუში ვისაუბროთ ნაშენ თემასთან დაკავშირებით. მასწავლებლების საკითხი, რომელიც არამხოლოდ კრიტიკის, არამედ რეალურად ვთქვათ, სერიოზული გულისტკივილის საბაბი იყო. ყავს დღეს საქართველოში პროფესიონალი მასწავლებლები, ვისაც შეიძლება, მასწავლებელთა უმრავლესობაზე მაქვს საუბარი და არა გამონაკლისებზე ამ შემთხვევაში, ვისაც შეიძლება, რომ ჩვენი შვილების ბედი და მომავალი განათლება ვანდოთ. აუცილებლად, აუცილებლად სისტემაში გვყავს
საკმაოდ სერიოზული რაოდენობა კარგი კვალიფიცირებული და პროფესიონალური მასწავლებელი. თუმცა გამოცდებმა სავალალო შედეგი აღწია. მოდით, თუ გვინდათ, შეგვიძლია ვისაუბროთ გამოცდებზე და ზოგადად არ იყო ის სწორი, რაც გაკეთდა. მართლაც არ იყო, ძალიან არასწორად წავიდა პროცესები. ჩვენ ამაზე შიგნითაც ვისაუბრეთ, ჩვენ ამაზე პედაგოგებთანაც ვისაუბრეთ შემდეგ, რამდენიმე მიზეზის გამო. ჯერ პირველ რიგში გადავიხედოთ ცოტა უკან და ვთქვათ, როდის ჰქონდა უკეთესი შედეგები მასწავლებელს ამ გამოცდებში. შეიძლება არ ჰქონდათ, მაგრამ ეს მოდულების საშუალებას არ იძლევა. არავითარ შემთხვევაში. იმიტომ გადავიხედე, ასე ვთქვათ, წარსულში, რომ აქედან მოდის ძალიან ბევრი ცოდვა და მინდა განმარტო ეს. ეს იყო პერიოდი, როდესაც მასწავლებელს დაუსახეს მიზნად, რომ მას უნდა ჩაებარებინა ტესტური გამოცდები იმისათვის, რომ დარჩენილიყო მასწავლებლად. მასწავლებელი მთელი თავისი მონდომებით ემზადებოდა ამ ტესტის ჩასაბარებლად. და მაინც აჩვენა ის შედეგი, რომელიც აჩვენა. 45000 მასწავლებელი დაგვრჩებოდა ქუჩაში, რო არ მიგვეღო შესაბამისი ზომები და მართლაც რო არ შეგვემუშავებინა სისტემა, რომლის ფარგლებშიც მასწავლებელს განვითარების საშუალება ექნებოდა. ეხლა რა ხდება დღეს? მასწავლებელი დღეს არის ჩართული ძალიან ბევრ ახალ და მნიშვნელოვან პროცესებში, რომელიც დაკავშირებულია ისევ და ისევ მის შეფასებასთან და მისი პრაქტიკული მუშაობის შეფასებასთან. დღეს მასწავლებელი არ არის იმ მდგომარეობაში, რომ დაჭდეს და მოემზადოს ტესტის ჩასაბარებლად. ამიტომაც სახელმწიფო მასწავლებელს უთხრა, რომ ამ ტესტის ჩასაბარებლად შენ გაქვს 3 წელი, ხოლო 3 წლის განმავლობაში ყოველ წელს ორჯერ შეგიძლია გახვიდე გამოცდაზე. და ჩვენ მასწავლებელს უთხარით, რომ არ შეიბოჭო, გამოდი მოსინჯე, ნახე, იმიტომ რომ არის კატეგორია მასწავლებლებისა, ვისაც უჭირს უბრალოდ ტესტის, როგორც ასე ვთქვათ, ამ საგამოცდო პროცესის გავლა და არა ის, რომ მას რაღაცა კომპეტენცია აკლია და არ იცის თავისი ის საგანი, რომელსაც ასწავლის, ხო? ამიტომ მივეცით საშუალება, რომ გამოდი ივარჯიშე, თანაც ეს არ არის ფასიანი, ამას სახელმწიფო უზრუნველყოფს იმისთვის, რომ მასწავლებელმა 3 წლის ბოლოს სხვა შესასრულებელ ვალდებულებებთან ერთად ეს ვალდებულება შეასრულოს. რა არის ამაში არანორმალური? და მეთუმეტეს ამ პერიოდში დაიგეგმა ყველა ის ტრენინგი არის თუ გადამზადების ასე ვთქვათ მოდულები მასწავლებლის, რომელსაც ხელს უწყობს მასწავლებელს, რომ თან იმეცადინოს, თან ჩააბაროს. საკმაოდ ხანდაზმული პედაგოგებიც ყავს, ესეც ხომ არის? ეგ კი, მაგრამ მე მინდა რომ აუცილებლად ამაზეც ვიტყვი, მაგრამ მე მინდა რომ ეს თემა დავასრულო. ჩვენ ნახეთ, რომ მასწავლებლის 80%-მა ვერ გადალახა გამოცდა და განსაკუთრებით ცუდი მდგომარეობა ჰქონდა. ისევ და ისევ გამოცდების შედეგებზე თუ ვილაპარაკებ, დაწყებითი განათლების, დაწყებითი მასწავლებლების კუთხით. სტატისტიკა სჭირდება ანალიზი. სტატისტიკური მონაცემები, როგორც ასეთი, მithumetes, როდესაც საუბრობთ მასწავლებლებზე, არ არის გამოსადეგი. მე მგონი, რომ ძალიან ადრე გაკეთდა განცხადებები მასწავლებელთან მიმართებაში და არ დაელოდნენ ამ სტატისტიკური ანალიზის და იმ ინფორმაცია, რომელიც გამოვლინდა ამის ანალიზს. რატომ? ეს ხომ არ იყო მარტო მასწავლებელი, რომელიც დღეს იმ საგანს ასწავლის. აქ იყო მასწავლებელი პირველად სხვადასხვა კერძო სექტორიდან. ეს იყო მასწავლებლობის მსურველი, რომელიც დღეს მასწავლებელი არ არის და ყველაზე დიდი რაოდენობა აღმოჩნდა, რომ იყო მასწავლებელი, რომელიც იმ საგანს არ ასწავლიდა, მაგრამ უნდოდა ალტერნატიული საგნის ჩაბარებაც იმისთვის, რომ საათები შეივსოს, მაგალითად. საათები შევსება პირდაპირ კავშირშია ხელფასებთან. რა თქმა უნდა. ამ საკითხზე დასაუბრეთ. ამიტომ ჩვენ თუ ამ კუთხით შევხედავთ, ჩვენ არ გქონდა ისეთი მდგომარეობა, როგორც ასე ვთქვათ, პირველადი მონაცემებიდან გამოვლინდა. თუმცა მე არ ვამბობ, რომ შედეგებით კმაყოფილი ვარ. უბრალოდ ჩვენ მასწავლებელს ძალიან ბევრი ახალი ვალდებულება დაუსახეთ, რისთვისაც მთელი ეს პერიოდი 2015 წლიდან დაიწყეთ ახალი სქემის ამოქმედება. რეალურად გავიდა ერთი სემესტრი, ხო, მეორე სემესტრი არც დამთავრებულა. იმდენ ახალ შეფასების სისტემაში და გადამზადების მოდულებში ჩავთეთ მასწავლებელი, რომ არანაირად სახელმწიფო და მithumetes სამინისტრო არაპირებდა მათგან მოეთხოვნათ, რომ ამ კონკრეტულ გამოცდაზე ყოველას ჩაებარებინა და საუკეთესო შედეგი ეჩვენებინა. მე ვფიქრობ, რომ ამისთვის აქვთ მათ კიდევ ადეკვატური დრო და ამ დროის განმავლობაში ტესტთან ერთად სხვა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ღონისძიებებიც ექნებათ გასატარებელი, რომელიც მე ვფიქრობ, ერთ მნიშვნელოვანია ვიდრე ტესტი და საბოლოოდ გადავიდეთ და დავრჩეთ სწორედაც, რომ საკლასო შეფასების, ასე ვთქვათ, რეჟიმში, სადაც მასწავლებელსაც და სკოლის კოლექტივსაც აქვს საშუალება, რომ სპეციფიური რუბრიკების გამოყენებით მოახდინოს ის შეფასება, რომელიც მას სჭირდება ანალიზისთვის და რომელზე დაფუძნებითაც მან უნდა დაგეგმოს თავისი შემდგომი განვითარება და მუშაობა.
ამიტომ ასაკოვან კატეგორიაზე საუბრობდით პედაგოგების. ხშირად არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ დროა ეს ადამიანების სახლში წავიდნენ. მეორე მხრივ არის საუბარი იმისა, რომ ღვაწლმოსილ პედაგოგებს უნდა დაუფასდეთ ღვაწლი და შესაძლებელია ახალგაზრდა გამოუცდელმა კადრმა ვერ მოახერხოს მათი ჩანაცვლება. სამინისტროს პოზიციის ამლაგირებასთან დაკავშირებით. მე გეტყვით მესამე ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ფაქტორს. ეს არ არის გადამწყვეტი მომენტი, რაზედაც ვთქვათ, ჩვენ ლაპარაკობთ ეს ორი ფაქტორი, მაგრამ მესამე არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, ეს მასშტაბლებები, რომლებიც ახლა რამდენიმე წლის განმავლობაში გვაქვს პროგნოზი გაკეთებული, რომ გაედინებიან კადრებიდან, რა კადრს ვახვეწრებთ იმას. ეს არის ძირითადი საზრუნავი. სწორედ ამიტომ სქემაში და სისტემაში ჩაიდო მასშტაბლობის მსურველების მომზადების მექანიზმები და სწორედ ახლა დღეს დავაანონსეთ ჩვენ და გავხსენით რეგისტრაცია მასშტაბლობის მსურველებისთვის, მათ ვისაც აქვთ უმაღლესი განათლება, ვისაც უნდა რომ ასწავლოს სკოლაში, მან უნდა ჩააბაროს ტესტური გამოცდა და გაიაროს საუნივერსიტეტო ერთწლიანი მოსამზადებელი პროგრამა. ეს არის გარდამავალი ეტაპისათვის, სანამ გვეყოლება ჩვენ პირველი კურს დამთავრებულები ახალი პედაგოგიური მიმართულებით 300 კრედიტიანი პროგრამები მაქვს ხედოლობაში, რომელიც არის მაგისტრთან გათანაბრებული. ამ მექანიზმს უნდა აწყობა და ამ მექანიზმს ჭირდებოდა დანერგვა. რადგანაც ეს მექანიზმები დაინერგა, ეს ნიშნავს, რომ წამოვა შესაბამისად მომზადებული კადრები. კადრების მომზადებისთვის ასაკეგმი კადრების მომზადება ასე ვთქვათ ასაკეგმი იყო როგორც შუალედურ ანუ საშუალო დროის მონაკვეთში თვლად მოკლე დროში ეს არ ხერხდება ამიტომაც არის ერთწლიანი პროგრამა რომ ნორმალურად მომზადოთ მასშტაბლების სურვილი და რა თქმა უნდა გასასწავლებელი იყო გრძელვადიან პერსპექტივაში ეს მექანიზმები რაღაცნაირად ამოქმედა ჩვენ გვექნება საშუალება იმისა რომ მასშტაბლის გადინება ასაკის გამო რომელიც დაიწყება გვინდა აღვიდა დაიწყება ვალდებულება არის საპენსიო ასაკს მიღწევა საპენსიო საპენსიო ეს მასშტაბელი არის ერთადერთი გამონაკლისი ვისაც აქვს უფლება რომ თან იყოს პენსიონერი და თან ასე ვთქვათ ასწავლოს და კონდეს ანაცხაურება ეს გარკვეულ მომენტში კარგიც იყო მაგრამ გარკვეულ მომენტში არც თუ ისე კარგი, იმიტომ რომ კადრების ჩანაცვლება შემდეგ უკვე სკოლაში გართულდა. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ამ პროცესთან დაერთო კადრების დეფიციტი, ისევ ჯობდა, რომ ის მასწავლებელი ყოფილიყო სკოლაში, ვიდრე ისეთი მასწავლებელი, რომელიც შემოდიოდა. სისტემაში როგორი მასწავლებელი შემოდიოდა, კანონი ბოლოს რო შევცვალეთ, მანამდე რა რეგულაცია იყო? სკოლის ატესტატით უფლება ჰქონდა ყველაფრის გარეშე რომ მასწავლებელი მოსულიყო და შემოსულიყო სისტემაში გამხდარიყო მასზე. პროფესიული განათლების დიპლომით შეიძლებოდა მასწავლებლის დასაქმება, არაპედაგოგიური მიმართულებით შეიძლებოდა მასწავლებლის დასაქმება. დღეს ეს ფილტრები სისტემის ფარგლებში ყველგან დაყენებულია. მომზადებელი კადრი დღეს სისტემაში ვერ შემოა, ამიტომ იყო რომ რესურსი უნდა გადანაწილოს და ყურადღება მიექცეს არსებულ კაცს, რომელსაც ასე თუ ისე უკვე პედაგოგობის გამოცდილება აქვს და ხელშეწყობა ჭირდება და ახალი კადრის მომზადებას. ამიტომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ ყოლაფრის დაგეგმა. დღეს შემიძლია გითხრათ, რომ თუ დაიწყება გადინება, ნელ-ნელა ამას მოეწევა თან ახალი მომზადებული კადრი. იმიტომ რომ გაკეთებულია იდენტიფიკაცია, გაკეთებულია სად რა საგნობრივი მიმართულების ბაში დეფიციტი გვაქვს მასშტაბლებს. ეს უკვე გააზრებულია დროსა და სივრცეში და დაგეგმილია მათი დაფინანსებაც, განათლების დაფინანსებაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც თქვით ერთწლიანი 60 კრედიტიანი საუნივერსიტეტო პროგრამა, ეს იქნება დაფინანსებული სახელმწიფოს მიერ იმისათვის, რომ мотиваცია გაჩნდეს, რომ მოვიდეს ადამიანი პირველ რიგში უმაღლეს სასწავლებელში, რომ ეს პროგრამა გაიაროს. და შემდეგ ეს უმაღლეს დამთავრებული ამ პროგრამას დამთავრებული სისტემაში შემოდის უფროსი მასწავლებლის სტატუსზე. სადაც ხელფასი არის, საშუალო ხელფასზე უფრო მაღალი ხელფასი არის დღეს. ამიტომ ესეც რაღაცნაირად დაკავშირებული და გააზრებული. მასწავლებელთა ხელფასების ზრდაც დაანონსეთ, როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებითაც ოდნა უფრო დაძლებით, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია მაყურებელს და რადიოსმენელსაც ჩვენსაც. ხელფასებს რაც შეეხება, 2013 წელს პირველი ზრდა საბაზო ხელფასში განხორციელდა, ხოლო დანარჩენი სახელფასო ზრდები უკვე დაიგეგმა იმ ახალი სქემის ფარგლებში, რომლის განხორციელებაც 2015 წელს დაიწყეთ ჩვენ რეალურად.
დაგეგმილი არის ხელფასების ზრდა როგორც საბაზო ხელფასის ნაწილში, ასევე კატეგორიების მიხედვით, ანუ კარიერული საფეხურების მიხედვით. Რომ მართლაც გაჩნდეს მოტივაცია, რომ მასწავლებელი იყოს თვითგავითარებაზე მოტივირებული, ორიენტირებული და დროულად იმოძრაოს საფეხურიდან საფეხურში იმისათვის, რომ მან მიიღოს უკეთესი ხელფასი. Რაც შეეხება ამ განხორციელებულ უკვე ზრდებს, ამის შედეგად მასწავლებლის საბაზო ხელფასი 60%-ზე უფრო მეტად არის გასრდილი. ეს არ არის კოლოსალური თანხა, მაგრამ 2-3 წელიწადში მოფიქრობ, არც ცუდი შედეგი არ არის. Მაგრამ საბაზო ხელფასზე, როდესაც ვლაპარაკობთ, არ დაგვავიწყდეს, რომ საბაზო ხელფასი არის 10-ის წერტილი და უკვე მასწავლებლის სტაჟისა და განათლების კოეფიციენტების მიხედვით ხდება ხელფასის დაანგარიშება. Ამ მაგალითად იგივე რო ვთქვათ, ახლა 50 ლარიანი ზრდა იყო ბოლოს სექტემბერში საბაზო ხელფასში და ახლა კიდე აპრილში იქნება 50 ლარიანი ზრდა საბაზო ხელფასის ნაწილში. შემდეგი ზრდები უკვე საკმაოდ სოლიდური ზედა საფეხურებზე უკეთესად მოსჩანს კიდე. ეს ზრდა 50 ლარიანი ზრდა დაახლოებით 70-80 ლარით ზრდით საშუალო ხელფასს. იმიტომ რომ კოეფიციენტები სხვადასხვანაირია. შესაბამისად ამ ნაზარდი საშუალო ხელფასიდან ხდება მერე დანამატების გამოანგარიშებაც. ანუ ამ მიდგომით მასწავლებელს, რომელსაც მაგალითად აქვს სრული განაკვეთი და ავიღოთ მაგალითად ყველაზე მეტი რაოდენობა მასწავლებლების ჩვენ გვყავს, მაგისტრი მასწავლებლები, დაახლოებით 27,000 არის ასეთი მასწავლებელი, რომელსაც აქვს 5-დან 10 წლამდე მუშაობის გამოცდილება. მათი ხელფასი რომ ავიღოთ, აპრილის თვეში უკვე იქნება საშუალოდ 600-650 ლარი. რაც მე მგონი რომ არ არის ცუდი შედეგი. Და ამის გარდა ამ მასწავლებელთა რაოდენობაში გვყავს ასევე უფროსი მასწავლებლები. უფროსი მასწავლებლის ხელფასი კიდევ უფრო უკეთეს მდგომარეობაშია. ამიტომ ნელ-ნელა ეს ხელფასების, ასე ვთქვათ, მატება გახდება უფრო, როგორ ვთქვა, სისტემური. Ну, სისტემური გახდება იმ თვალსაზრისით, რომ სქემა სამ ეტაპიან ზრდას ითვალისწინებს და კიდევ ერთი ზრდა უკვე 2017 წლის იანვარში ელოდებათ მასწავლებლებს. ეს არის ვალდებულება, რომელიც სახელმწიფო მაიღო თავის თავზე. Ну, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მასწავლებლების ძირითად რაოდენობას, აი ვთქვათ, იგივე მაგალითი გითხარით, მაგისტრი მასწავლებელი და 27,000 მასწავლებელი ყავს ასეთი სისტემაში. მათი ხელფასი საშუალოდ იქნება 700-800 ლარი აპრილში უკვე, თუ ასეთი მასწავლებელი ამავდროულად იქნება ასევე უფროსი მასწავლებლის სტატუსით. პრაქტიკოსი მასწავლებლის სტატუსით თუ იქნება, დაახლოებით ვარაუდობთ 600-700 ლარს საშუალო ანაზღაურებას. ამიტომ დავიწყეთ რაღაც 340 ლარიდან საშუალო ხელფასი. ახალგაზრდა კადრების დაინტერესებაც უფრო მაღალი იქნება. ახალგაზრდა კადრებიც უნდა დაინტერესდეს, იმიტომ რომ შესაძაც ვამბობ 600-700 და 800 ლარიან ხელფასზე. ეს 800 ლარიანი ხელფასი არის მეორე საფეხურზე უფრო მეტად ვიდრე პირველ საფეხურზე. შესაბამისად მეორე საფეხურზე უშვებთ ჩვენ ახალ მასწავლებელს. ჩვენ პირველი საფეხურის შევსებას აღარ ვახდენთ უკვე. ეს არის, ასე ვთქვათ, გარდამავალი ეტაპისთვის, იმისთვის, რომ მასწავლებელს ხელი შეუწყოთ, რომ დროულად გადაინაცვლოს ზედა საფეხურებს. სხვა შემთხვევაში პრაქტიკოსი მასწავლებლის დონეზე ახალი მომზადებული კადრი აღარ შემოვეს საერთოდ. ბოლოს უნივერსიტეტში განვითარებულ მოვლენებს და საკითხებსაც შევეხოთ, რომელიც საბოლოო ჯამში რექტორის გადადგომით, საკუთარი განცხადების საფუძველზე გადადგომით დამთავრდა და ამ პროცესებში განათლების სამინისტროს დაიშლება ასევე 15 მაისს, როგორც ეს დაანონსეს და გადაწყვიტეს, ასე რომ მარტო რექტორის გადადგომით არ დასრულებულა ჯერ. არ დასრულებულა. თუმცა რექტორს ხაზი ესმოდა, იმიტომ რომ ბატონი პაპაო მუდმივად აპელირებდა ამ საკითხზე, მე არ გადავდგები, ეს უნივერსიტეტს არ წაადგება და პროცესები გახდება უმართავი. საბოლოო ჯამში როგორც ჩანს, სტუდენტების ნაწილის მოსაზრებამ გამოიმარჯვა და მან საკუთარი ნებით დაწერა განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით. განათლების სამინისტრო აქტიურად იყო მიმდინარე პროცესებში ჩართული. მე რამდენადაც ვიცი და ხედავდი, სტუდენტებთან აქტიურად მართავდით შეხვედრებს და ისმენდით მათ მოსაზრებებს. სხვა ბერკეტი ჩვენ არ გაგვაჩნდა გარდა იმისა, რომ რაღაც მედიაციის როლი შეგვესრულებინა და რაღაცა კომუნიკაცია გვეწარმოებინა როგორც სტუდენტებთან, ასევე რექტორთან, ადმინისტრაციასთან და პროფესორების, ვთქვათ, იმ ნაწილთან, ვინც ასე ვთქვათ ამ პროცესებში ჩართული იყო. ნამდვილად არ განვითარდა პროცესები კარგად. ვისურვებდით, რომ ეს საკითხები და შეკითხები, რომელიც ვთქვათ ამ პროცესის ფარგლებში დაისვა, დასმული ყოფილიყო უფრო ადრეც, თუ ამისი მოგვარების საჭიროება იყო და არა მაშინ, როდესაც პროცესები იყო ძალიან გამწვავებული. თუმცა რაც მოხდა, მოხდა, ჩვენ თვითონაც ვნახეთ. კარგია, რომ დარეგულირდა, თუმდაც იმის ფასად, რომ რექტორი გადადგა.
სხვა ვერაფერსვერ უტყვი გარდა იმისა, რომ პატივი უნდა უცეთ მის გადაწყვეტილებას და ასევე საბჭოს გადაწყვეტილებას, მაგრამ არც ერთის გადაწყვეტილებით და არც მეორის გადაწყვეტილებით საუნივერსიტეტო ცხოვრება არ მთავრდება, იქნება რექტორის მოვალეობის არჩევნებიც და საბჭოს ფორმატი ისეც უნდა გაფართოებული იყო, იმიტომ რომ უკანასკნელი საკანონმდებლო უცვლელობების მიხედვით მასში უნდა შევიდნენ უკვე კვლევითი დაწესებულების წარმომადგენლები, მეცნიერ თანამშრომლები, რაც ისედაც ასე ვთქვათ, რეორგანიზაციას იწვევდა საბჭოსი, ამიტომ ეს პროცესები მაინც გარდაუვალი იყო. ხლა რაც მთავარია, თუმცა თქვენი დამოკიდებულება როგორ იყო, მე მესმის, რომ ვერ ჩაერეოდით და არ ჩაერეოდით ამ პროცესში გარდა მედიატორის ფუნქციის მორგებისა, მაგრამ როგორც საქართველოს მოქალაქე, როგორ უყურებდით ამ პროცესს, რეალურ ცვლილებებს გამოიწვევდა რექტორის ან აკადემიური საბჭოს, თქვათ, გადაყენება ან საკუთარი განცხადების საფუძველზე გადადგომა, თუ შესაძლებელი იყო გარკვეულ შეთანხმებებს შეთანხმების მიღება? ფაქტია, რომ ასეთი შეთანხმებები მაქსიმალურად რაც მოახერხეთ და ასე ვთქვათ, მივახციეთ, შედგა, მაგრამ ამითი არ დაცხრა ბოლომდე სიტუაცია. ამიტომ ვამბობ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ეს რის ფასად და როგორ ფასად სიტუაცია უნდა დასტაბილურებულიყო, იმიტომ რომ სტუდენტებთან გვაქვს, სტუდენტებზე გვაქვს საუბარი და რეალურად ამ პროცესებმა ვნახეთ, რომ სტუდენტები ორ ნაწილად გახლიჩა, რაც ძალიან ცუდი იყო. მე არ ვამბობ იმაზე, რომ ცუდია ის, რომ სტუდენტმა ხმა მოიღო და თქვა, რომ რაღაცის გამოსწორება უნდა და უკეთეს სიტუაცია უნდა პირიქით, მაგრამ ეს უკვე გადაიზარდა მართლაც ისეთ უკიდურეს ფორმებში, როგორიც იყო შიმშილობა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სხვა შორის იმპიჩმენტის პროცესი დასრულებული არ არის და მოკლევა იმ საკითხებზე, რომელსაც ასე მწვავედ აყენებდნენ სტუდენტები, დღესაც მიმდინარეობს ODR სისტემაზე მათ შორის. ერთი იყო ODR, მეორე იყო სხვა საკითხები, რომლებიც ასევე შემოიტანეს სტუდენტებმა, იქ იყო რაღაც ხიმინჯების თემა, იქ იყო წიგნების ბეჭდის თემა და ასე შემდეგ, რომელსაც მოკლევა მიდის ამ ინფორმაციას აუცილებლად ჩვენ საბჭოს მივაწვდით, როგორც კი მოკლევა დასრულდება. შესაბამისად, სხვა თუ არაფერი ის მაინც გამოჩნდება, რომ ის საკითხის ნიშნები, რომელსაც ვსვამდნენ, არის თუ არა ეს დასაბუთებადი და რეალური. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შეძლებს და უნივერსიტეტი მოახერხებს და ამ კრიზისს და დააღწევს თავს. ჩვენ რა შემიძლია გითხრათ, რომ მაქსიმალურად ვეხმარებით სტუდენტებთან კომუნიკაციაშიც, იმ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელზეც მუშაობთ, ეს თვითმმართველობის რეფორმა შეეხება თუ რექტორის არჩევნებს, ჩამოვაყალიბეთ და დღეს ხვალ გაუზიარებთ უკვე ჩვენ სტუდენტებს და ვნახოთ თქვათ, როგორი იქნება მათი ჩართულობა. ზოგადად ძალიან კარგია, რომ ჩართულები არიან. უფრო მეტიც, ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც აქამდე განხორციელდა, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა, იგივე მეცნიერების კუთხით და მეცნიერებისა და განათლების დაახლოების და იმ წყვეტის აღდგენის კუთხით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. კარგი იყო ამაშიც, რომ ჩართულები ყოფილიყვნენ, დღეს მეტად უფრო ინფორმირებულები იქნებოდნენ და შესაძლებელია დღევანდელი მოთხოვნები ცოტა სხვანაირიც კი ყოფილიყო. მაგრამ არაუშავს, ჩვენ გავაგრძელებთ მათთან მუშაობას და სანამ მათთვის საინტერესონი ვიქნებით და სანამ მათთვის, ასე ვთქვათ, სიახლის მომტანე ვიქნებით, ნამდვილად მივესალმებით ამას და გავაკეთებთ ყველაფერს, რაზე ესაუბრეთ. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ხართ, თუმცა მუდმივად საუბარი ყოველ შემთხვევაში ინტერვიუების დროს მიმდინარეობს განათლების კუთხით და არა სამეცნიერო მიმართულებით. რა პროგრამები აქვს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მეცნიერების განსავითარებლად? მეცნიერების კუთხითაც, აი როგორც დავიწყეთ, განათლების კუთხით და შესწავლით, რაც განსაკუთრებით სამეცნიერო სფეროს აკლდა, იმიტომ რომ ძალიან გაგვიჭირდა რაიმე ანალიზის გაკეთება. რამდენიმე მნიშვნელოვანი კვლევა და მათ შორის აუდიტიც ჩატარდა, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ექსპერტების მიერ განხორციელებული, რამაც მოგცა საშუალება, რომ ასე ვთქვათ, დაგვეგეგმა ჩვენი თამდევი და შემდგომი ქმედებები. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ გამოიძებნა რესურსები იმისთვის, რომ მეცნიერების დაფინანსება გაზრდილიყო და კატასტროფულად დაბალი იყო. დღეს ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს. გამოიძებნა რესურსები იმისათვის, რომ სამეცნიერო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაში ჩაგვედო და 2 წელიწადნახევრის განმავლობაში დაახლოებით 50 მილიონი ლარი მივმართა თამაში და ბევრად უკეთესი პროცესები არ იქ დაწყებული, ვიდრე აქამდე იყო. მე ვფიქრობ, რომ დღეს მეცნიერები იმაზე უფრო კმაყოფილები არიან, ვიდრე ვთქვათ 5-6 წლის წინ ეს ხდებოდა.
ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს კანონმდებლო ცვლილებები, რომელიც განვახორციელეთ, რომ ეს გახლეჩვა, რომელიც და ეს ქონდა რა ქვია, წყვეტა უფრო სწორედ, რომელიც არსებობდა განსაკუთრებით უმაღლესი განათლებასა და მეცნიერებას შორის, როდესაც მეცნიერი, ჯერ ერთ-ერთი მეცნიერის სტატუსიც არ ჰქონდა ამ კვლევით დაწესებულებაში, რომ მუშაობდა და გათანაბრებული იყო უნივერსიტეტის დამხმარე პერსონალთან, ნუ სამარცხვინო იყო ეს თავისთავად, ხო? ასეთი პრობლემები თავისთავად მოგვარდა, მაგრამ მართლა შეიქმნა მექანიზმი, როდესაც მეცნიერები შესაძლებელია უკვე საგამართლო პროცესში იყვნენ ჩართულები. მათ უკვე ლეგიტიმური უფლება აქვთ იმისა, რომ მიიღონ სტუდენტები განსაკუთრებით მაგისტრატურის და დოქტორანტურის დონეზე, რომ მათ შესთავაზონ კვლევა-კვლევაში ჩართულობა. ანუ საგანმანთლებლო პროცესის ნაწილი გახდა მეცნიერება, სწორედ ამიტომაც ჩავდეთ ინფრასტრუქტურაშიც ფული, ამიტომაც ჩავდეთ მათ ანაზღაურებაშიც ფული, რომ დღეს უკეთესი მდგომარეობა ყოფილიყო. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა რუსთაველის ფონდში, შოთა რუსთაველის ფონდის ერთადერთი დაწესებულება, რომელიც სამეცნიერო გრანტებს გასცემს დღეს. ძალიან ბევრი ხარვეზი იყო, პრობლემური იყო თავიდან ბოლომდე ეს ორგანიზაცია. ორგანიზაციის მარტივად რო გითხრათ, ბიუჯეტი იყო 25 მილიონი ლარი, მაგრამ არცეთ წელს 12-13 მილიონ ლარზე მეტის დახარჯვის უფლებას მას არ აძლევდნენ რეალურად. დღეს მისი ბიუჯეტი და მთლიანად ხარჯიც 30 მილიონს გაცდა, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ხარჯი, აქ განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მის მართვაში, პროექტების შეფასებაში, სხვადასხვა ნორმატიულ აქტებში, შეფასების კომპონენტში საერთაშორისო ექსპერტების შემოყვანა და საერთაშორისო ორგანიზაციების შემოყვანა, რომელიც წვდომას გვაძლევს მან ბაზებთან. ძალიან ისეთი კონფლიქტური სიტუაციები იქნებოდა, როდესაც ვთქვათ იგივე ის ექსპერტები იყვნენ ჩართულები, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენს ბაზაში ირიცხებოდნენ და იმდენად განსხვავებული შედეგები იდებოდა, რომ აპრიორი ჩანდა, რომ შეფასება სწორედ არ ხორციელდებოდა. და როდესაც საუბარი გვაქვს, რომ 25 და 30 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს რაღაცა პროექტში, უფრო სწორედ რიგ პროექტებში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო უზრუნველყოს, რომ ღირს იმ პროექტებში ფულის დახარჯვა და ეს არ არის მარტივად რო ვთქვათ გადაყრილი ფული. ამიტომ რამდენიმე უკვე დამსახურებულ მეცნიერებთან. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ეს დავიწყეთ პირველივე დღიდან, ცოტა შეიძლება ითქოს კონფლიქტურადაც, იმიტომ რომ ну გასაგებია, რომ ყველა სიახლეს რაღაცა რეზისტენტულობა ახლავს თან, მითუმეტეს იმ პერიოდის მერე, რაც ამ ადამიანებმა გამოიარეს. მაგრამ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ ჩამოგვიყალიბდა ესეთი სამუშაო ურთიერთობები, ბევრი პრობლემაც გადავჭერით. გვაქვს კიდე ბევრი პრობლემებიც, მაგრამ გვაქვს სიახლეები. ახლა მაგალითად თვის ბოლოს ხელს მოვაწერთ უკვე ბრიუსელში წავალთ ჰორიზონტი 2020-ის ხელშეკრულებას, რაც არის ევროპაში ყველაზე დიდი ფონდი. 80 მილიარდი ევრო არის მისი წევრები გავხდით. ეს არის სამეცნიერო ფონდი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი მეცნიერები შეძლებენ, რომ იქედანაც დაფინანსება მოიპოვოს, ამის საწევრო სახელმწიფო გადაიხდის. ანუ ბევრი რაღაც ხელშემწყობი მექანიზმები შეიქმნა იმისათვის, რომ ცოტა უფრო წინ წავიწიოთ. ჩვენი ინტერვიუს ფარგლებში ფორმატი ყოველ შემთხვევაში ამას ითვალისწინებს, რომ კომპეტენციის ფარგლებში ისაუბროს მინისტრმა თავისი სამინისტრო სტრუქტურის შესახებ, თუმცა ერთი ბოლო შეკითხვა, როგორ ფიქრობთ თქვენს გუნდში აღმასრულებელ ხელისუფლებაში, არის თუ არა საჭირო საკადრო ცვლილებები და მოსალოდნელია თუ არა ეს ცვლილებები, იმიტომ რომ ცეცხლი, კერდა კვამლი ცეცხლის გარეშე არ არსებობს და მუდმივად ვრცელდება სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებით, მსგავსი ტიპის ინფორმაციები. სააგენტოებიდან და მედია საშუალებებიდან უფრო ვიგებთ ხოლმე, რომ საკადრო ცვლილებები იქნება. თუმცა ხშირად მართლდება ხოლმე. მიცით რა, ახლა ასჯერ ოცდი, ერთხელ რაღაცნაირად დაემთხვევა მერე. მართლაც ესეც არ არის სიტუაცია. საკადრო ცვლილებების განხორციელება ვთვლით თუ არა ჩვენ, ასე ვთქვათ, საჭიროა ეს თუ არა, ჩვენ არ ვართ გადაწყვეტილებების მიმღებები. ჩვენ ყავს ხელმძღვანელი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომლის ვალდებულება საერთო საჭიროების შემთხვევაში განახორციელოს საკადრო ცვლილება. მე არ მგონია, რომ ჩვენი ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, რაიმე ფაქტორმა შეაფერხოს, თუ ის დაინახავს, რომ საჭიროა ვინმეს გამოცვლა. ის არ არის ასეთი ადამიანი, ძალიან მომთხოვნი არ, ძალიან კატეგორიული არის, თანამშრომლობითი არის, რაც მთავარია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც დღის წესრიგში დგება მტკივნეული საკითხების გადაჭრა და გადაწყვეტილების მიღება, ის ამაზე უკან არ დაიხევს. აქედან გამომდინარე, ეს მისი პრეროგატივაა და უნდა ვადროოთ ამ ადამიანს, რომ ის გადაწყვეტილები, რომელიც მან უნდა მიიღოს, უნდა მიიღოს მან. თუმცა საზოგადოება პრემიერ-მინისტრის ცვლილების მერე ელოდებოდა სწორედაც რომ ამ საკადრო ცვლილებას და ამიტომაც გაჩნდა ალბათ ეს შეკითხვა. მე ვამბობ რამეს, რომ თუ ამის საჭიროება იქნება, მე არ მგონია, რომ გიორგი კვირიკაშვილს ამის გაკეთება მოერიდოს, იმიტომ რომ ის არის
მართლაც ესეთი შედეგზე ორიენტირებული ადამიანია და ალბათ თუ საჭირო იქნება ამ ნაბიჯსაც გადადგავს და საკადრო ცვლილებასაც განახორციელებს თუ აქედან უკეთესი ასე ვთქვათ მომავლის და შედეგზე ორიენტირებული პრემიერი იყოს. მადლობა ინტერვიუსთვის, დაგემშვიდობებით თქვენს და ჩვენს ტელემაყურებელსაც.